მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოებო, მოგესალმებათ კოდაკი ძაძამიას ხობის სახალხო თეატრი. გადაჭედილია ვატყობ და ვხედავ ხობის სახალხო თეატრი დღეს ვენიტეს ფაქტიურად დავწვე საზოგადოებას და მე მინდა გითხრათ რომ დღეს არაჩვეულებრივი პრემიერა გვაქვს თეატრში, ხობის თეატრში, ეს გახლავთ რომეო და ჯულიეტა. ეს სიყვარულის საოცარი ამბავი. ყველაფერი ასე დაიწყო. ბიჭს რომ გოგო მოეწონა, უცებ უთხრა მომეო. ერთი ნახვით შეუყვარდა ჯულიეტას რომეო. ესა ბიჭო, ეხა სუფრა რო იძახდი მთელი დღე რო გადამიდიხარ. რა სუფრა ესა ბიჭო, ამაზე უკეთესებში არ მივიღარ ბიჭო. ამაზე უკეთესები არ მაქვს, ყოველ დღე თითქმის. კაკი რა ერთი რა. ეს ამას დაგიყრი თუ გინდა. გამარჯობა თქვენი. მოგესალმებიათ. გიმარჯოს გენაცვალია. მარტინას გამასინჯე? მიერთვი გენაცვალე. გოგოსთან ხარ დაბატიჟებულები? კი ბატონო. უკაცრავად, მაგრამ იარაღით არ შეიძლება ქორწილში შენ არ იცი? რაზეა ბაზარი აქ ჩქიმ უნდა დატოვო. კი ბატონო, დავტოვებ ეხლავე. გოგოს ნაპლეონი ვარ და მაინდა-მაინც არ იყო მაგის სათქმელი ახლა შენ კაი ვითომ რა პონტში. მოდი ერთი წუთი რა. ბიჭო, გისმენ, მიდი აბა. დედა რა ლამაზი გოგოა ვინ არის ეს ხა ხო დედოფალია პირდაპირ კაცო ხო? პირდაპირ დედოფალია ნახე ხო რა კარგი ფეხებია კაცო. ხო შეხედე რა კაი თეძოებია გო ბიჭო რა სასწაულია მართლა რა კაი წელია ბიჭო. ხო ხო ორჯერ უნდა უკვე. მაგი ბიჭო დედოფალი კი არა პადრუგაა მაგისი. ვერ ატყობ? ხო ძალიან ლამაზია ძგაბი შენ გელაცვალე მართლა ძალიან ლამაზად გამოიყურება მართლა არ ანათებს ამ სეფას დუჟოკივით. მომისმინე აგერ, მაგასთან დაპატკოდება ნამდვილი შარია მე ვიყო. მამაშენის მოსისხლე მტრიშვილია მაგი. რასობა ბიჭო? გეუბნები ესეა და რა გავაკეთო? მოდი რა ბიჭო. კამაზი ცომაი ეს გოგოა? კი ბატონო, კი ბატონო. გინ კამაზი ცომაია დაგვჯახებია და გინ კამაზები ამოიყე. მომისმინე აგერ, თუ გინდა მე მივალ და ვეტყვი რომ რაღაცა ჩუსტვა გაგიჩნდა, გინდა? დავაი პონტი გამიკეთე. აგერ იდე გიშენ ერთ წამს. აგერ აბა. მოგესალმებიეთ. გამარჯობათ. შეიძლება რომ იტანცაოთ? ოღონდ მარტონელი ტანცაო, აბა. კი, რაზეა ბაზარი? ჩქარები არ გაბედო ჯულიეტა? არა დედა. მომისმინე აგერ შენ. მომისმინე აგერ, რაღაც პრობლემა ხო არ იქნება ეხლა რაღაცა რო გითხრა. რა პრობლემა უნდა იყოს ვერ გავიგე. ჩემთვის არ არის პრობლემა, ეგ არის შენი პრობლემა, იმიტომ რომ შენ მოხვედი. რაღაც უნდა გითხრაო და მე რომ მოსულიყავი შენ და რაღაცა უნდა გითხრა თქო, მაშინ იქნებოდა ჩემი პრობლემა, მაგრამ ახლა რახან შენ მოხვედი შენ და რომ მინდაო რაღაცის თქმაო, მაშინ არის არ მინდა, დამანიებე თავი კაცო, არ მინდა. შემეშვი. ეს ვინაა სად წამომიყენე? შენ სიმღერა პასვი შეეცა? იდე შენ. ამ ძღაბ ჯულიეტა. შენ რო იცი ეს. ართი კოჩი ქუმორთუდო ოსურსკირი გენქიავო ოსურ მარა მუოსური გვალო გაგე თენსიავო სამალიოტის ამბავი იცი? არა. სამალიოტით მოფრინავდა ერთი. ანგელოზები მოფრინავდნენ იმ სამალიოტით. ხო და შოფერმა ისეთი ანეკდოტი მოყვა, რომ ერთ-ერთი ანგელოზს ძალიან გაეცინა და გადმოვარდა. მერე? ფაქტიურად ეხლა იმას ვეტანცალები იმ ანგელოზს მე. აი, რასა შენ რო კერავ ჩემ ნევესტას? დაანიებე ბიჭო თავი ვერ ხედავ, всё დავონია გოგო. დამთავრდა იქ ბაზარი. შენ ჩემი ჯულიეტა გოკონო? ხო. მოხარშული წამლი გოკონო? რა უნდა მე? რომეო გაიქეცი, გაიქეცი და მას მე მივაჩმორებ. ექცემია. მე რა მე მაკადე? ზუსტადაც შენ გაკადე მაგი. დიახ, ჩაიცვი დროზე იარაღი და გამოდი ბიჭო. ჩაიცვი. ასეთი რამ არ მინახავს, ატყდა დიდი სკანდალი. ინგლისურმა ტრაგედიამ აატირა მარგალი. ბაბა! დედაშმამილარი! მურეწიე! დაგჭირს მერწემა? არა ბიჭო, აჯიკიანი დანა გამისვა და ამეწვა ხო ისე როგორც არის ხო? უნდა წამოდი როგორ როგორ გავიქცეთ აქედან? მე მოისახე და იქ გლახავ მე. არ გაუშვა და შემიმყარი არ გაუშვა! ქალის გამო რო ასეთ სუფრას მიატოვებ. ჭკუა აქვთ ახლა ინგლისელებს? ბრავო! ჯულიეტა! ჯულიეტა! ო ჯულიეტა! მაცაი არ წუდის ბო! ამოდი! მაღალია გოგოს ნიშკამ როგორ ამავიდე? თოკი გადმოაგდი არ გაქვს? დედა არა. მაშინ ელარჯი გადმოწელე და იმას ამოვყვები. პირველი წელი გოგო. შენ ბიჭო, ჩემი ვერანდა ვერ დაგიპყრია და მე დამიპყრობ? დედა, რასა არ ოიძახი დედა? შენ ვის ელაპარაკება და ჩემი პრინცესა? არავის დედა, ჩემ თავს ველაპარაკებოდი მარტო. 17 წლის წინ მეც მასე ჩემ თავს ველაპარაკებოდი და 9 თვეში შენ გაჩნდი. დედა. ჯულიეტა, მიყვარხარ გოგო? დედა, მეც მიყვარხარ რომიო. სულ შენ გვერდით ვიქნები გოგო. მეც სულ შენს გვერდით ვიქნები რომიო. მთელი ცხოვრება არ მიგატოვებ გოგო. არც მე არ მიგატოვებ მთელი ცხოვრება რომიო. გოგო, შენ დურაკი ხარ გოგო, ჩემ სიტყვებს რო იმეორებ? საკუთარი აზრი არ გაგაჩნია? ჰა? რა არის კაცო? რომიო. ჩვენ ერთად რო ვერ ვიქნებით, იცი შენ? რატო კაცო? ო, ჩემი ოჯახი ზუსტად ვიცი რა, რო არ დაუშვებს ამას. მოდი რა გავიქცეთ აცი რა იქნებოდეს იქნება. პა ბელგია ვწიოთ? კი რა პრობლემაა, შენგან ყველგან ბედნიერი ვიქნები და გავიქცეთ, არაა პრობლემა. მოდი ამაღამვე გავიქცეთ. აუ ამაღამ ვიჭედები ბეჭო მაგრა კაროჩე. ხილის კლიენტი მაქვს გიმდილი მყავს დაბარებული და იმას უნდა გავესაუბრო და არ გამოვა მაგ ამბავი რა. ახ, მოიფიქრე და აწი რამე რომიო. ბიჭო, დაიწყე ძრასთან, კაცო რა გაახურე, თქვენი ლაპარაკის მოსასმენად ვიყიდე ბილეთი აქ. შენ ბიჭო, ვინ გიტყავს მართლა შენ? აბჯვალა. დაიწყეთ რო გეუნებიეთ. მას უკვე ერთი მოვიდა გვერდზე სოფლიდან ბლატა კიდე. მოდი გოგო, აქ მოდი. აა მოვედი აი მაშინ გოგო. როგორ მიყვარხარ ჩემო ჯულიეტა. ყველა ხედავს მათ საქციელს, დედა, მამა, ბებია. ამ რომეომ რა გაბედა? ნეხუიასებია. ბიჭო, და კალმაზი გამოდი ბიჭო! ნახე რა დღეშია სკან ქალიშვილი, გამოდი ბიჭო! კალმაზი! ჯულიეტა მოვკვდები უშენოდი ცოტა ვერ გავძლე მე აბა კარგად იყავი. რა ამბავია კაცო? მე ვიფიქრე ცხენი მოიპარეს უეჭველი ტრუბი მყავს საკიდებული რა ამბავია? კაცო მართლა რა ხდება აქ რა არის გოგო რატო დამიძახე გოგო? ის ბიჭი იყო მოსული და ჯულიეტას გოცნიდა. დედა! არ გამასულე მე მოიცი გოგო აღეჩენ. აბა ყაყუჩიას ახლა მოუყევი ქონდათ რამე ერატიჩესკი რაღაცები ერთმანეთში? სიყვარული ამიხსნა, სულ ხელის გულზე გატარებო, სულ ბედნიერები ვიქნებით და ყველა ოცნებას აგისრულებო, ბევრი ბავშვები გვეყოლებაო. მერე რაღა გოგო ბევრი ბავშვები დაიწყეთ ამ ხელა ჩამონათვალში. ჰა? და შენ გლამნი არ იცი ამ საქმეში? კიდე მოხდა რა? მოდი კამაზი. ის ბიჭი იცი ვინ არის? ვინ არის გოგო? მონტეკი ტაბაღუაშვილია. დედა, ჩემსა ვა ვა ჩემი ძღაბი გოგო, მაგის სოლობას იქნება სიკვდილი ამჯობინა გოგო. ხო და ვამჯობინებ კიდეც კაცო სიკვდილს. ვა ვა! სიყვარულს ვერ აუკრძალავთ და ვერავის ვერ დასჯით. თავის მოკვლა გადაწყვიტეს მოწამლული ელარჯით. ბრავო! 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 მთელმა ქვეყანამ გაიგოს ჩვენი სიყვარულის შესახებ, ჯულიეტა. ახლა ავდგები და მე ამ მოწამლულ ელარჯს შევჭამ და მოვკვდები ვითომ. არადა მივიძინებ კრეპკად. მერე ჩუმად გამოვიღვიძებ და ვაფშე რუსეთებში მოვღიო ჯულიეტა. გვავა! რა გვავა, კაცო, რატომ იცვლი პიესას? რა ხდება, კაცო, რა პასუხი აქვს შენ შექსპირს? დაიძინო უნდა შენ, დაიძინო. არ იგე, მაგრამ რა შექსპირი ბიჭო, ოსმალში რომ შემერჭო იმაში. ა, ბოდიში. ადგილში. აწია, აწია, წადი. აბა, ახლა. მოვკვდე? მოკვდი ხო, მოკვდი. დაიძინე. ნანა? რომიო, რატომ მოკვდი რომიო? რომიო, რატომ მოკვდი? რატომ მოკვდი რომიო? არა, რატომ მოკვდი მეთქი რომიო? რომიო, ამდენი ჯერ არ გესმის კარგად? რატომ მოკვდი მეთქი არ გესმის? რა შეაწუხე გული? რატო? გაჩუმდი ქალო, რო აიქავე, პირი ასე იყო საჭირო, შეჭამე ელარჯი შენს და მიიძინე და მოკვდები შენ. ახ. რა არის აწი ეს რომიო, რა მთელი საინი ელარჯი შენ შეჭამე კაცო? რატომ რომიო? ვერ გავწყვიტე. დედა რომიო, ხო იცი მე შენს გარეშე არ შემიძლია ცხოვრება, ან რა მინდა ვერ გავიგე მე შენს გარეშე ამ ქვეყანაში. არა, იცი რას გეტყვი პატივცემულო, მე რომ ვცხოვრობდი, შენ იცხოვრებდი ჩემს გარეშე, მაგრამ იცი რა არის? შენ რო ცხოვრობ, კარგია ხო? არა, არა, არ შეიძლება ეგრე კაცო, როგორ შეიძლება? მე რო ვცხოვრობ ეხლა შენ ხო არ უნდა ცხოვრობდე? მოკვდი აწი! შენ გადაგიშებ და პატრონი. დედა, ჩქიმ ჭიჭე სიცოცხლე. ასეთი ამბავი არც გამიგია, არც ბებიაზე, არც ბაბუაზე. ახლა რომ ნახეთ, ჯულიეტა ცომაიასა და რომეო ტაბაღუაზე. ბრავო! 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 კაცო, შენ ვინ ხარ, რას დარბიხარ ამ სცენაზე რა, რა გინდა კაცო? ბიჭო, ბრავო, ბრავო, ის და ბრავო ქვია, მე ბრავო წულაია ვარ, ბრავო. ტმარმენი რა კეთი კაცო? წადი კაცო აქედან, ბრავო კი არა, ჯადაბა ქვია, გადი კაცო აქედან, ახლა მე არ ესე ეგ არა, კაცო, ვინ არის? ახლა